მოგესალმებით, ბოლო პერიოდში ხშირად გვეკითხებით, არის თუ არა გაყიდვაში საახალწლო ჭურჭელი. Სწორედ ამიტომ დღევანდელ ვიდეოში გიჩვენებთ რა არჩევანს გთავაზობთ ლილო მოლი. Იმისათვის, რომ თქვენი შოპინგი ლილო მოლში კომფორტული იყოს, მე გეტყვით საახალწლო ჭურჭლის ყველაზე ფართო არჩევანი თქვენ G სექტორში დაგხვდებათ. Აქვე იმასაც გეტყვით, რომ ლილო მოლში თქვენ ნებისმიერი ბიუჯეტით შეგიძლიათ მობრძანდეთ და მაგალითისთვის გაჩვენებთ მსგავსი ტიპის ჭექას, რომლის ღირებულებაც ლარი და 80 თეთრია. წელი იქნება თეთრი ხარის წელიწადი. Სწორედ ამიტომ საახალწლო დიზაინით გაფორმებულ ჭურჭელთან ერთად საკმაოდ აქტუალური იქნება თეთრი ფერის ჭურჭელი. როგორც თქვენ ახლა კადრში ხედავთ, საახალწლო ჭურჭლის და აქსესუარების საკმაოდ ფართო არჩევანია წარმოდგენილი. მე დაგემშვიდობებით, თქვენ კი თვალი ადევნეთ ლილო მოლის Facebook-ის გვერდს და გაიცანით სიახლეებს.